ჩვენი მომდევნო რეპორტაჟი ახალგაზრდებს ალბათ უფრო ცოტათი მაინც დაეხმარებათ პირველი პაემნის დაგეგმაში და მოდით ახლა ვნახოთ ეს რეპორტაჟი, რომელიც მოამზადა ლიკა შარტავა. Პირველ პაემაზე როგორც წესი ყველა ხელავს, თუმცა არსებობს გარკვეული წესები, რომელიც შეგვიმსუბუქებს პირველი შეხვედრის ღელვას. თავარია გვახსოვდეს, რომ არ არის აუცილებელი პაემანი იყოს რომანტიული. Ნუ ფიქრობთ, რომ პირველი შეხვედრის შემდეგ თქვენი ცხოვრება რადიკალურად შეიცვლება. Ნუ მოელით ბევრს, უბრალოდ ისაუბრეთ და ისე. ხშირად გვაინტერესებს სად უნდა იყოს პირველი პაემანი. ყველა ქვეყანას თავისი ტრადიცია აქვს. ფრანგები როგორც წესი პირველად ერთმანეთს ჭიქა ღვინოზე ხვდებიან. აი, იტალიელები პიცაზე ეპატიჟებიან ერთმანეთს, არჩევენ რომელი პიცა შეუკვეთონ. სწორედ ამ დროს ერთმანეთის ინტერესებსაც ეცნობიან და სასაუბრო თემის შერჩევაც არ უჭირთ. ამიტომ სულაც არა აუცილებელი პაემნის დროს სუფრა ნაირნაირი კერძით გავავსოთ. საკმარისია პაემანი საინტერესო რიტუალად ვაქციოთ და სასიამოვნო გავხადოთ. თანამედროვე ეტიკეტის მიხედვით ის მიდგომა, რომ მხოლოდ კაცებს შეუძლიათ დაპატიჟონ ქალები, შეიცვალა. დღეს ქალსაც შეუძლია მიიღოს მონაწილეობა თანხის გადახდაში. შესაძლებელია, რომ ქალი დაპატიჟოთ ვახშამზე, მაგრამ თავად თეატრის ან კინოს ბილეთები იყიდოს. პირველ პაემანზე შეიძლება მამაკაცმა მოგაკითხოთ, გაგიღოთ კარი მანქანაში ჩაჯდომამდე ან გადმოსვლის წინ. თუმცა თუ ის ასე არ მოიქცევა, ესეც სავსებით ნორმალურია და ამან არ უნდა დაგასევდიანოთ. ყვავილების მიტანა პირველივე შეხვედრაზე მიზანშეწონილია თუ არა, ეს სადავო საკითხია. თითოეულ ყვავილს თავის მნიშვნელობა აქვს. იმისთვის, რომ სწორი ყვავილი ავარჩიოთ, ადამიანს კარგად უნდა ვიცნობდეთ. უნდა ვიცოდეთ მას, რა მოსწონს, იები თუ ვარდები. საერთოდ, უყვარს ყვავილები? იქნებ და ალერგია აქვს? რა ჩავიცოთ პირველ პაემაზე? ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შეკითხვა. თავარია ვიყოთ ბუნებრივად. კონდეს ზომიერი მაკიაჟი და გვეცვას იმ ადგილის შესაბამისად, სადაც მივდივართ. ვიყოთ კომფორტულად, რადგან მაშინ, როდესაც კომფორტის ზონიდან გამოსვლა გვიწევს, საუბარიც და მანერებიც მეტწილად დაძაბული და ხელოვნურია. მეოთხე პაემაზე შესაძლებელია გამოვავლინოთ განსხვავებულობა და პარტნიორს ვანახოთ, რომ სხვა სტილის მორგებაც შეგვიძლია. მნიშვნელოვანია არ დაგვავიწყდეს კომპლიმენტების მიღება და მადლობის თქმა. ოდნავ შეწითრებულმა ლოყებმა შესაძლოა მომხიბლელობა კიდევ უფრო შეუმატოს. კარგია, როცა პირველი პაემანი არ არის უკანასკნელი, თუმცა ხდება ისე, რომ ადამიანები ვერ უგებენ ერთმანეთს და მათი გზები მალევე იყოფა. ამიტომ პირველი შეხვედრა კარგი განწყობით უნდა დამთავრდეს იმისთვის, რომ წლების შემდეგ შემთხვევითი შეხვედრისას ის პაემანი ღიმილით გაიხსენოთ. არსებობს კანონი იმისა, თუ როგორ უნდა მოვიქცეთ პირველ პაემაზე, თუმცა მთავარია არ ვიყოთ ჩუმად. ინტერესით ვუსმენდეთ თანამოსაუბრეს. ვაჩვენოთ, რომ ვზრუნავთ მასზე და რაც მთავარია, უნდა გვახსოვდეს, რომ ყურადღება შეიძლება ნებისმიერი ურთიერთობის საწყისი გახდეს. მიღმა აქ ისეთ ისტორიები მოვისმინე, რომ არ ვიცი, შოკოლადის ტორტი ყოფილა, არ ვიცი მე რა. შოკოლადის ტორტი ყოფილა სასწაული, ხო, ნინოს. მოხევეთ შე რა გაკავშირებს. გამომძალა, ხო იცით. ეს სასწაულს ზოდიაკოთი ვინ არის? გამახსენე გოროსკოპით ზოდიაკოს ნიშანი ამის. ბერძია, ბერძი, ბერძი ხო სასწაული ისაა. აბა რა. გამომძალა. მოკლედ, ახლა ეს პირველი პაემანი არისო, მაგრამ ჩემო მეულემ გააკეთა შოკოლადის ნამცხვარი. ანუ მინანქარს ეძახიან, ხო, ზემოდან, ანუ თლათ კრემი რო არ არის და შემაგრებული რო. ეს შოკოლადის მინანქარი იყო ზემოდან. სადღაც მივდიოდით სტუმრად, ანუ მეგობრები ვიკრიბებოდით და მოკლედ იმდენი ხანი მელოდებოდა, ზაფხული იყო. ну рагаса да объектური მიზეზების და გამო შენი არ იყოს დავაგვიანე და ასე იდგა და ეჭირა ეს ნახსენა. იმენი ხალი მიოდებოდა რომ მივედი. ეს შოკოლადის მინანქარი ცალკე იყო და ბისკვიტი ცალკე. ამ სიცხეში ეს დაახლოებით 15-20 წლის წინ თუ იყო, მაშინ მიშკა იქნებოდა. არა, სიცხეში იმენი ხალი მელოდა რომ დადნა ეს შოკოლადის მინანქარი. მე როგორ გაგზავდა თქვენი ურთიერთობა მთავარი ეს არის. ნუ კი ხედავთ როგორ გაგზავდა. ეს იგი საკრალური არ ყოფილა ეს შოკოლადის ტორტი. არ გამჩეჩა. არა, სხვადასხვა პირველი პაემანი დასამახსოვრებელია და მე ერთი ცხოვრება გახსოვს. კი, რა თქმა უნდა, შოკოლადის ტორტი